სოციალური მუშაობის შესახებ კანონის სამოქმედო გეგმის აღსრულების შეფასებით ანგარიშზე ვისაუბრებთ. დოკუმენტი მომზადდა დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის სოციალურ მუშაკთა გაერთიანების მიერ და ეს არის საბოლოო ალტერნატიული ანგარიში. პროექტის მიზანი, რომლის ფარგლებშიც ანგარიში მომზადდა სოციალური მუშაობის შესახებ კანონის სამოქმედო გეგმის დროულად განხორციელების ხელშეწყობა. ანგარიში შეიქმნა ევროკავშირის მხარდაჭერით მიმდინარე სამწლიანი პროექტის უფლებებზე დაფუძნებული სოციალური მომსახურების განვითარება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების და ხანდაზმულებისთვის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრი ორ პარტნიორ ორგანიზაციასთან საქართველოს საზოგადოებრივი ინტერესების დაცვის ასოციაცია და ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირთან ერთად. დოკუმენტი განკუთვნილია სამოქმედო გეგმის განხორციელებაზე პასუხისმგებელი უწყებებისთვის, მათ შორის საქართველოს მთავრობისა და პარლამენტისთვის. სოფო ღვთისიაშვილი, კვლევის კონსულტანტი, ერთ-ერთი ამ კვლევართა გუნდიდან, ვინც ანგარიშზე მუშაობდა, სოფო პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და უფრო მეტ კვეთყვის ანგარიშში გაერთიანებული ძირითადი მიგნებებისა და რეკომენდაციების შესახებ, რაც გააუმჯობესებს სოციალური მუშაობის სათანადო განხორციელებას. სოფო, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, პირიქით, თქვენ მადლობა, რომ ამ თემით დაინტერესდით. სოფო, დასაწყისისთვის სანამ უშუალოდ ანგარიშზე ვისაუბრებთ, მნიშვნელოვანია თავად სოციალურ მუშაობაზე და ამ პროფესიის მნიშვნელობაზე, როლსა და მნიშვნელობაზე ვისაუბროთ. ჩვენ გვახსოვს 2019 წელი და ის პროტესტი და გაჟღერებული პრობლემები, რაც აწუხებდათ სოციალურ მუშაკებს და დასაწყისისთვის ისევ რომ გვითხრათ, თუ რა როლი ადგილი უჭირავს ამ პროფესიას, როგორც დემოკრატიის შენების პროცესში, ასევე ადამიანის უფლებებისა და სოციალური სისტემების განვითარებისთვის. კი ბატონო, ნამდვილად სწორად აღნიშნეთ. სოციალური მუშაობა არის ის ძირითადი, ერთ-ერთი ძირითადი პროფესია, რომელიც ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში არსებობს თითოეული მოქალაქის და თითოეული ადამიანის უფლებების დასაცავად. და ზოგადად სოციალური მუშაობა ეს არის ის პროფესია, რომელიც იწვის თითოეული ინდივიდის, ჯგუფის და ზოგადად მთლიანი საზოგადოების ფუნქციონირების ამაღლებისთვის. და საქართველოში მათ შორის ეს არის ადამიანის უფლებების უმთავრესი გარანტი. სოციალურ მუშაობას ძალიან დიდი წვლილი შეაქვს ქვეყანაში სოციალური კეთილდღეობის მდგომარეობის გაუმჯობესებაში და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ ამ კანონის შექმნით დავეხმაროთ საქმეს ეს გააუმჯობესოს თავისი სოციალური სისტემა, ზოგადად სოციალური დაცვის სისტემა და თითოეულ მოქალაქეს და ბენეფიციარს მისცეს საშუალება თავისი უფლებრივი მდგომარეობა უფრო მეტად დაიცვას და იყოს დაცული. განსაკუთრებით ამ ჩვენს კვლევაში ყურადღება ენიჭება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და ხანდაზმულებს. სოფო, თქვენ ახსენეთ კანონი და მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ ქვეყანაში 20 წელს ითვლეს უკვე სოციალური მუშაობის სამსახურის დანერგვა, თუმცა ის სამართლებრივი დოკუმენტებით არ რეგულირდებოდა და 2018 წელს მოხდა კანონის მიიღეს კანონი. შესაბამისად საინტერესოა კანონის სოციალური მუშაობის შესახებ, საინტერესოა ვისაუბროთ როგორც კანონის მნიშვნელობის, ასევე ერთგვარი ხარვეზული ნაწილების შესახებ. კი ბატონო, ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, 2018 წლამდე ეს პროფესია არანაირი სამართლებრივი დოკუმენტით არ რეგულირდებოდა და კერძო დამსაქმებლების მიერ ხდებოდა თვითონ როგორც სამუშაო აღწერილობის, ასევე ვალდებულებების და უფლებების გაწერა. 2018 წლიდან უკვე ეს კანონი არსებობს, რაც ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია პროფესიის განვითარებისთვის, თუმცა ნამდვილად არსებობს გარკვეული ხარვეზები, რაც უნდა გამოსწორდეს კანონში. პირველ რიგში, რაც არის მიზანი ამ კანონის, არის უგვარი სოციალური სისტემის ჩამოყალიბება, სადაც სოციალური მუშაკი აღჭურულია შესაბამისი ცოდნით, კვალიფიკაციით და უნარებით, რომ სათანადო მომსახურება გაუწიოს თითოეულ მოქალაქეს და ბენეფიციარს. საბოლოო ჯამში ამ კანონის მიზანი არის ერთის როგორც სოციალური მუშაკების უფლებების დაცვა, ასევე იგი ავალდებულებს, რომ უფრო მეტად დროული, ესიერი და ხარისხიანი მომსახურება გაუწიოს მოქალაქეს და მათი უფლებები სათანადოდ იყოს დაცული. რაც შეეხება ხარვეზულ ჩანაწერებს, ერთ-ერთი არის მაგალითად საქმეთა ზღვრული, ანუ გონივრული რაოდენობის დადგენა, რომელიც კანონმა განსაზღვრა მაგალითად 50 საქმე.
ზოგადად ეს სფერო ძალიან რთულია და ესე ცალსახად ვერ განსაზღვრავთ, რამდენი საქმე არის გონივრული სოციალური მუშაკისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს ადამიანებთან, მათ ოჯახებთან, მათ მდგომარეობასთან შეხება და ზოგიერთი შემთხვევა შეიძლება იყოს იმდენად რთული, რომ ერთი თვის განმავლობაში ინტენსიურად მხოლოდ ერთ საქმეზე მოუწიოს სოციალურ მუშაკს მუშაობა და არა მაგალითად 20 ან 30-ზე. ანუ ძალიან შესასწავლი და ძალიან მოკლედ სიფრთხილით არის დასადგენი თუ რა არის ზღვრული ოდენობა. მეორე ხარვეზული ჩანაწერი, რაც აქვს კანონის, ეს არის სერტიფიცირება. მოგეხსენებათ, რომ 2004 წლიდან სოციალური მუშაობა ისწავლება უნივერსიტეტში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა, დოქტორანტურა, ხოლო ილიას უნივერსიტეტში მაგისტრატურა და დოქტორანტურა. თუმცა ეს სერტიფიცირება იყო გარდამავალი ეტაპი იმ სოციალური მუშაკებისთვის, ვინც წლების განმავლობაში სხვა პროფესიებიდან შემოუერთდნენ, გახდნენ პრაქტიკოსი სოციალური მუშაკები, აქვთ პრაქტიკული გამოცდილება, თუმცა ვერ არ ჰქონდათ სათანადო დიპლომი და კვალიფიკაცია პროფესიაში დარჩენის. კანონმა მისცა ამ ადამიანებს საშუალება, რომ შესაბამისი სერტიფიკატის საშუალებით დარჩენილიყვნენ პროფესიაში, თუმცა ეს არ არის მკაფიო ჩანაწერი, როდის შეიძლება დასრულდეს, ვინ არის კონკრეტული ადამიანი, ვინ შეიძლება იყოს, ვინც ამ სერტიფიცირებას გაივლის და დღესაც უკვე 2020 წელს გრძელდება და გრძელდება და თითქოს ეს სერტიფიკატის აღება რაღაცა დაუსრულებელ პროცესად იქცა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი უფრო მკაფიო ჩანაწერის განსაზღვრა, რომ უფრო მეტად მოხდეს, მოკლედ წერტილი დაისვას ერთხელ და სამუდამოდ ამ სერტიფიკატს და მხოლოდ სამთვიანი კურსებით არ შეეძლოთ ადამიანებს უბრალოდ სოციალურ მუშაკად დასაქმება, ვინაიდან გვაქვს ამის უმაღლეს სასწავლებელში აკადემიური პროგრამა შემუშავებული. სოფელ, გავაგრძელოთ როგორც ხარვეზების შესახებ საუბარი, ასევე მნიშვნელოვანია ერთგვარად კანონი და თანხლების სამოქმედო გეგმის აღსრულება, როგორც ანგარიშში გაქვთ მითითებული, როგორ უნდა განხორციელებულიყო და როგორი მოცემულობა ახლა ხარვეზებთან ერთად უკვე ამ თემაზეც რომ ვისაუბროთ. ახლა გამატავ, რომ თვითონ კანონის თანახლავს სამოქმედო გეგმა, რომელიც 2018 წლიდან 2025 წლამდე არის გაწერილი, ანუ მიუხედავად იმისა, რომ კანონი 2018 წელს იქნა მიღებული, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მისი ყველა მუხლი იმ წამსვე აღსრულებადი იქნებოდა. ხდება გარკვეული როგორც ადამიანური, ასევე მატერიალური თუ ფინანსური რესურსები, შესაბამისად მისი თითოეული მუხლის აღსრულება დამოკიდებული არის ამ სამოქმედო გეგმაზე, სადაც გაწერილი არის ამოცანები, ღონისძიებები, პასუხისმგებელი უწყებები და თითოეულ ამოცანას და ღონისძიებას მითითებული აქვს შესაბამისი ვადები, როდის რა უნდა განხორციელდეს. ჩვენ სწორედ აი ამ ღონისძიებების და ამოცანების მონიტორინგს ვახორციელებთ ამ სამი წლის განმავლობაში და უკვე სამი ალტერნატიული ანგარიში გამოვეცით მათი შესრულების მაჩვენებელთან დაკავშირებით. ამ სამი წლის განმავლობაში შევისწავლეთ 16 ღონისძიება, ანუ მათი შესასრულებელი ვადა გათვლილი იყო 16 ღონისძიებაზე და აქედან დღესდღეობით საბოლოო ალტერნატიულ ანგარიშზე ვისაუბრო, მხოლოდ 6 მათგანი არის სრულად შესრულებული. 5 მათგანი ან ბოლო პერიოდი 12 ღონისძიებიდან არის შესრულებული მხოლოდ 6 მათგანი, 5 მათგანი ნაწილობრივ არის შესრულებული და ერთ ღონისძიებაზე საერთოდ მუშაობა ჯერაც არ არის დაწყებული. ამას მოვაბავ ზოგადად ჩვენ შეფასებასაც, სწორედ აი სტატისტიკა ამ სამი წლის განმავლობაში ჩვენს ორგანიზაციას ანახებდა, რომ პასუხისმგებელი უწყებები სამწუხაროდ უფრო მეტად ორიენტირებულნი არიან ამ რაც საერთაშორისო ვალდებულებებზე, თორე რეალურად სოციალური მუშაობის ნამდვილად განვითარებაც, ინსვლა, თითოეული რაღაც მოქალაქეზე ორიენტირება უკვე უფრო მეორე ხარისხოვან მიზნად არის დასახული, ვინაიდან 2020 წელსაც, როცა იყო პირველი ჩვენი ალტერნატიული ანგარიში, დავინახეთ, რომ უწყებების უმეტესობა საერთოდ მუშაობასაც კი არ ქონდა დაწყებული და მათ ვადების ცვლილება მოითხოვეს, რადგანაც ვერ ასწრებდნენ ამ ღონისძიებების შესრულებას. დღეის მდგომარეობით, რა თქმა უნდა, ამ სამი წლის განმავლობაში ღონისძიებების შესრულდა, მაგალითად ნორმატიული აქტები, დამტკიცდა ეთიკის კოდექსი და ასე შემდეგ, რისთვის უნდა ეხელმძღვანელოს სოციალურ მუშაკმა, მაგრამ მეორე არის, რამდენად ხარისხიანად და ეფექტურად ხდება მისი პრაქტიკაში აღსრულება.
ჩვენი ანგარიშის ფარგლებში არამარტო გამოვითხოვეთ ეს საჯარო ინფორმაცია, არამედ ჰოკუჯგუფით ჩავატარეთ იმ პრაქტიკო სოციალურ მუშაკებთან, ვინც ძირითადი ბენეფიციარი არის ამ კანონის და აღმოჩნდა, რომ სულაც არ არის იმდენად კარგად მდგომარეობა, როგორც უწყებები უწყებიან. სოფო, მნიშვნელოვანია აი შეჯამების სახით ძირითადი ინფორმაცია რომ გაგვიზიაროთ და თქვენ აღნიშნეთ, როგორც დოკუმენტებთან და საჯარო ინფორმაციასთან მუშაობა, ასევე ინტერვიუები ფოკუს ჯგუფებთან, ძირითადი მიგნებები რომ გაგვაცნოთ და ასევე ის საკითხები, რაც სოციალური მუშაკებისთვის შესაძლოა კვლავ პრობლემებად რჩებოდეს ამ წლების განმავლობაში, იგივე ტრანსპორტთან მიმართებით, უსაფრთხოებასთან მიმართებით, კადრების სიმცირესთან თუ სხვა, რომ შევაჯამოთ ერთგვარად ჩვენ საუბრის დასასრულს. კი ბატონო, კი ბატონო. ნამდვილად ასეა, რაც ჩამოთვალეთ, ჯერ კიდევ დიდი გამოწვევის წინაშე დგას ეს პრობლემები. მაგალითად, ადამიანური რესურსების სიმცირე არის აბსოლუტურად ყველა უწყებაში სერიოზული პრობლემა. ვაკანსიებს აცხადებენ, მაგრამ ქვეყანაში არ არსებობს სათანადო რაოდენობის კადრი, რაც დამოკიდებული არის პროფესიის პოპულარიზაციის მწირ ძალისხმევაზე. ერთგვარად ის გამოწვევები, რაც ჩვენ ანგარიში ავსახეთ, ერთმანეთს ძალიან ებმის. თუ პარლამენტი, მთავრობა და სოციალური მუშაობის განმახორციელებელი უწყებები უფრო ინტენსიურ, უფრო ქმედი და უფრო მასშტაბურ ღონისძიებებს აგეგმავენ პოპულარიზაციის კუთხით, რა თქმა უნდა, ეს უფრო მეტად გაზრდის ამ პროფესიით დაინტერესებულთა რაოდენობას და დღეის მდგომარეობით კრიტიკულად მცირე რაოდენობა არის სოციალური მუშაკების. ეს იწვევს სწორედაც ძალიან დიდი საქმეთა მოცულობას და ეს სოციალური მუშაკს მოგეხენება ჩვენ გაფიცვის დროსაც აქტიურად ვამბობთ, რომ 100 და 150 საქმეზე უწევს მუშაობა და ეს მდგომარეობა დღესაც არ შეცვლილა. სოციალურ მუშაკებს შეიძლება ითქვას ძალიან მძიმე შრომის პირობებში უწევს მუშაობა, მათ არ აქვთ ნორმირებული სამუშაო გრაფიკი, რაც იწვევს პროფესიიდან ამ კადრების გადინებას, ზოგადად პროფესიული გადაცალიან მაღალ რისკს აჩენს. შემდეგი პრობლემა ის არის, რაც ანგარიშით დადგინდა, რომ სოციალურ მუშაკებს ნამდვილად უსაფრთხოების ზომები, მიუხედავად იმისა, უსაფრთხოების წესები შერეხმილია, მათ ვიზიტების გამგებლების დროს არ არის მათი უსაფრთხოება დაცული მაქსიმალურად, ასევე ადგილობრივ თვითმმართველობასა და ჯანდაცვის სექტორში სოციალური მუშაობის დანერგვა ხდება ძალიან ბევრი ხარვეზის და გამოწვევის ფონზე, რაც გულისხმობს, რომ არ ხდება საჯარო კონკურსების გამოცხადება, შიდა კადრების გადამზადება ხდება სამთვიანი კურსი და წუნებით, რომ სამთვიანი კურსი არანაირად არ აძლევს ამ ადამიანებს შესაბამისოდნად და შემდეგ ამ შიდა კადრების დასაქმება. საბოლოო ჯამში რო შევაფასო, მიუხედავად იმ ტრანსპორტირებაზე ვიტყვი ასე, რომ პროგრესი შეინიშნება და დამსაქმებელი ცდილობა ტრანსპორტირებაში, ეს ისევ ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე ეს პრობლემა, ვინაიდან მუშაკებს ისევ ფეხით უკვე დაადგილებს. საბოლოო ჯამში რო შეჯამოთ, ფიცერები, ვიზეც არის რეალურად ეს კანონი გათვლილი, დღის მდგომარეობით ნამდვილად ვერ გრძნობენ იმ სარგებელს და იმ ბენეფიტებს, რაც უნდა მოუწესით ამ კანონმა. ჩვენ ვცდილობთ, რა თქმა უნდა, ამ წყებებთან თანამშრომლობას, თუმცა აუცილებელია უფრო კოორდინირებული და უფრო აქტიური შრომა ამ პრობლემების მიგვარებით. სოფო, დიდი მადლობა ჩართვისთვის და ინფორმაციის გაზიარებისთვის. საკითხი ძალიან რთულია, თუმცა შეგვიძლია შემდეგი ეთერების ფარგლებშიც გავაგრძელოთ საუბარი. მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. სოფო ღვთისიაშვილი, კვლევის კონსულტანტი, სოციალურ მუშაკთა გაერთიანების წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი.